ასვიკავე რომ არ შეგაგინო ირაკლი და დავაი ახლა როცა მილიონიან გრანტს კარგავ ემოციას უშვებ მაგრამ გრძნობა გაკლია გამარჯობა დღეს ორ მნიშვნელოვან საკითხზე უნდა დაგელაბარებოთ საზოგადოების აღმშენებლობის საკითხზე და საზოგადოების გრევის საკითხზე ყოფილა ეგეთი შემთხვევა რომ 5000 გადაუხდია კლიენტს 5000 გადამიხადა ერთი ღამე გავატარეთ უბრალოდ ჩემთან სახლში და ვინ იყო ვინ გადაგიხადა 5000 მამაო მამაო ვაი მე ცუდად ვარ დაჟე ფეხსაცმელიც მიყიდა 300 ლარიანი ვის შოპინგეთ ძლიერ საზოგადოებას როგორც ყოველთვის განაპირობებს ძლიერი სახელმწიფო ხოლო ძლიერ სახელმწიფოს აშენებენ ძლიერი საზოგადოების წევრები როგორ იქნება ძლიერი საზოგადოება და როგორ ინგრევა სახელმწიფო, როდესაც მისი საზოგადოება ინგრევა. არ მინდა ძმაო ეს დამბალ ხაჭუა, ჩემთვის ეს ქალის მკერდი და ადამი ქალი რა, სად მე მინდა კაცი. სახელმწიფო უსაფრთხოებაში არსებობს ესეთი მარტივი მცნება, რასაც საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა ჰქვია. ეს შრე ითვალისწინებს მოწინააღმდეგე საზოგადოების დაჩოქებას, მანამდე კი წინასწარ შესწავლილი ანალიტიკით და ანალიზებით მისივე საზოგადოებაში გარკვეული სოციუმის შექმნას და ანტისხეულებრივ მოძრაობას მის დასანგრევად, გასაფილტრად და მუხზე დასაჩუქებლად. იმისთვის რომ ასეთი მოწინააღმდეგე ელემენტები აეშოროს სახელმწიფომ, არსებობს სპეცსამსახური, კონკრეტულად კონტრდაზვერვის სამსახური, რომელიც საზოგადოების უსაფრთხოებაზე ზრუნავს მოწინააღმდეგის უსაფრთხოების და დაზვერვის სამსახურების გასანეიტრალებად. საკუთარი უსაფრთხოების სამსახურების სიძლიერეს არამხოლოდ მათი პროფესიონალიზმი განაპირობებს, არამედ განაპირობებს კანონი. კანონი, რომელიც მათ ქმედებას ლეგიტიმაციას აძლევს საზოგადოებისა და სახელმწიფოს უსაფრთხოების დაცვაში. თუ ასეთი კანონი არ არსებობს, რაც არ უნდა ძლიერი იყოს პროფესიონალი, რაც არ უნდა წარმატებული სპეცსამსახური ყავდეს ქვეყნის შიგნით, უბრალოდ მას არ ექნება ლეგიტიმაცია საკუთარი ხალხის დაცვისა. კატეგორიული ნაციონალური კანონის, რომელიც ახლა იხილება, არსებალმე ამ კანონის გახდებაში ვეტოს ყოველ შემთხვევაში დავადეთ. მე არამარ სამართლებრივი პოზიციები, რომ ის მუხლი ან ეს მუხლი არ ვარგა, ეს არის პირდაპირ კანონი მიღებული იმისთვის, რომ დაგვაშოროს ევროპის. კანონის შესახებ არაფერი მოუსმენია, მაგრამ მზად არის მას ვეტო დაადოს. რა მოტივით? მას უბრალოდ არ მოსწონს უცხო ქვეყნის აგენტებს რო ეხები. იბადება კითხვა, რატომ? თვითონ ხომ არ არის შემთხვევით ერთ-ერთი იმათგანი. სალამე ზურაბიშვილი, მაგრამ არა უბრალოდ ყლექალა, ასე უვნებელი გამოყლებული ქალი კი არა. ეს არის რეზიდენტი ყლექალა. საქართველოს მავნებელი ყლექალა. ნუ ყლექალა რო არის, ეს ფაქტია, მაგრამ დედამოწმული რეზიდენტი. ცნობისთვის რეზიდენტი უცხო ქვეყნის სპეცსამსახურზე მომუშავე გამოზრდილ პროფესიონალ აგენტს ნიშნავს. ნიკა გვარამია კი იმ ხელისუფლების წარმომადგენელია, ვინც საქართველოში სალომე ზურაბიშვილი მოიწვია და მისი პოლიტიკური კარიერა შექმნა. ხალხი აიქრო არის ტალახში და წვიმაში, იმას ფიქრობს, რომ ოღონდ აგენტების კანონი მიიღონო, ამათმა ოღონდო აეს გადარჩაო, ამას ფიქრობს. აუ ამ გარეწარმა უკრაინაში ომი ხო უკვე მოიგო, როგორც მებრძოლმა და ეხლა იმ ხალხის ბედი აღელვებს თურმე ტალახში როწევს. ისე შენაძირალა. ქვეყნის უბედურება ზუსტად აგენტებზე და რეზიდენტებზეა დამოკიდებული. რომ არა ღალატი, რომ არა მათი მიზანმიმართული საზოგადოების წინააღმდეგ მოქმედება, ალბათ საქართველო ასეთი ნამდვილად არ იქნებოდა, ალბათ ჩენაირები არც პარლამენტში არ ეყოლებოდა და ალბათ ჩვენი საზოგადოება უფრო მშვიდადაც იცხოვრებდა. სხვა დარდი ქვეყანაში არ არის, სხვა პრობლემას ვერ ხედავთ. ასეთ ფსევდო ჟურნალისტებს და ფსევდო მეომრებს
როგორც ალეკო ელისაშვილია, ხალხი რომ საჭირო მიმართულების გარდა ვიღაცის უკანალში მიჰყავს, ამას მთელი ბლოგის მანძილზე ალბათ ლაიტ მოტივად აკვირდებით. ახლა კი ცივილიზირებულ სახელმწიფოში, სადაც საზოგადოება ნამდვილად ძლიერია, სადაც საზოგადოების აღმშენებლობა არის მთავარი, პატარა 10 წლის გოგონას სახელმწიფოებრივ აზრს მოგასმენიებთ, რომელსაც შეძლების დაგვარად გადაგითარგმნით. ჩვენ უნდა დავირაზმოთ ახლა, თუ გვინდა რომ ჩვენ ბრძოლა არ წავაღოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლება კიდევ მიაღწევს ახალ ინიციატივებს. ამ შემთხვევაში ჩვენ სიკვდილამდე მოგვიწევს მუშაობა და ჩემთაობას აღარ ექნება პენსია. ამიტომ წავაგებთ. ჩვენ არ აკვაკუფლება რომ წავაგოთ. იმისათვის საჭიროა ვიყოთ ერთად და გავაპროტესტოთ. თუ არ გვინდა რომ ჩვენ ყველანი დავისაჯოთ. ალბათ თითეული თქვენგანი ხედავს დიდ სხვაობას აღშენებული საზოგადოების ცნობიერებასა და ჩვენი დანგრეული საზოგადოების ცნობიერებას შორის. აღშენებულ საზოგადოებაში 10 წლის ბავშვაც კი გააჩნია პროტესტი ხელისუფლებაში მოხვედრილი პირების მიმართ და საპროტესტო აქციაზე გამოდის, რათა მხარი დაუჭიროს საზოგადო პროტესტს. ვინაიდან უზრუნველყოს პრევენცია, რადგან მომავალში მისი თაობა არ გახდეს მსხვერპლი პოლიტიკური შეცდომებისა. ჩვენთან კი უახლოეს წარსულში ჩვენი მომავალი გაანადგურეს. ჩვენი მოქალაქეები უკანალში დუბინკით გააუპატიურეს და არც ერთ მათგანს შესაბამისი პროტესტი სათანადოდ არ გამოუხატია. პოლიტიკური მსახურება გრძელდება, ფსევდოჟურნალისტიკას კი საზოგადოება ისე უკანალში მიყავს. კიდევ ერთი სიყალბის შემცველი სიუჟეტი ნოდარ მელაძის, უკაცრავად ნოდარ მეტრაკის გადაცემიდან. ნოდარ მელაძის, რომელიც რუსული პროპაგანდისტული გადაცემის ყოფილი წამყვანი იყო. ეგრეთ წოდებულ დანოსში, რომელიც ოპერმუშაკმა დიმიტრი ხუროშულმა მოამზადა, წერია, რომ პატა აბულაძე თანამოაზრეებთან ერთად სტუდენტების მიერ ორგანიზებულ აქციაზე იმყოფებოდა. ამავე ოპერმუშაკის ინფორმაციით, ეს აქცია სინამდვილეში სუსის, ანუ გომელაურის მიერ იყო ორგანიზებული. ემილესაც ვიცნო. დავით ნემსაძეს? ყველაფერი თუ მაგა. ირაკლიანთიძეს? ეგ ვინა? ა, ირაკლი მაგარი მოწმუნებით, ძალიან კაი ბიჭი. ძმებ ნემსაძეებთან და ირაკლი ანთიძესთან ერთად, როგორც სუსი ადგენს პატა აბულაძე, რუსთავი ორთან აქციის ჩატარებასაც გეგმავ. პატა აბულაძესთან საპროტესტო აქცია არც არასდროს არ დამიორგანიზებია და არც მის დაორგანიზებულ საპროტესტო აქციაში არც არასოდეს მონაწილეობა არ მიმინდა. ეს ჩემი სამსახურეობრივი ბარათია, რომელიც ამტკიცებს ჩემი როგორც შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის ხემძღვანელ პირობას. დიახ, მე ვიცოდი რა ხდებოდა სახელმწიფო უშიშროებაში, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ ბარათით გეუბნებით თქვენ, რომ მე არ მქონდა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროს უკეთებდა კონტროლს. დიახ, მე ვიცოდი რა ხდებოდა თავდაცვის სამინისტროში, მე ვიცოდი რა ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და ვამხელდი იქ ჩაბუდებულ ნეპოტიზმს, კორუფციას და გახრწნილებას. თუმცა ამ გადაცემაში ყველაფერი შებრუნებულად არის გაკეთებული. ეგრეთ წოდებულ დანოსში, რომელიც ოპერმუშაკმა დიმიტრი ხუროშულმა მოამზადა. დანოსები, ჩაშვებები, უკანონო თვალთვალი, ვიცი, მითვალთვალებდა სახელმწიფო უშიშროების სამსახური, უკანონოდ მითვალთვალებდა. სწორედ მაგიტომ აქ მონიჭებული ერთ-ერთი მოტივი ეს არის, რომ პოლიტიკური დევნილის სტატუსი მომანიჭეს. მდევნიდით პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ არ მოგწონდა ჩემგან ნათქვამი სიმართლე, ანგრევდა თქვენს კორუფციას და ურთიერთკოაბიტაციას. ხო, ვეუბნებოდი ჩემ ძმას, რომ არ წახვიდე ამადუმი აქციაზე, იმიტომ რომ აქ ინფორმაცია ეს არის სუსის მიერ ორგანიზებული აქცია და იქ შეიძლება მოხდეს პროვოკაცია, როგორც იყო მაგალითად ბიჭების დაკავება არაერთი აქციების მანძილზე და შემდეგ ამაზე манипуლირება და ვაჭრობა პოლიტიკურ სივრცეში. ხოლო ამ ნაც სიუჟეტში ჩემი საუბრის დიალოგი დაფარულია, ხოლო ჩემს მიერ გაჟღერებული ფრაზები ვიღაც სუსის აგენტს ხუროშვილს მიაწერეს. ეს სადაური სტანდარტია ჟურნალისტიკის. თუ საზოგადოება სიმართლეს ეუბნებით, უთხარით ბოლომდე, თორე კალაძის სიძესთან, ბატონ პატასთან კი
მქონდა ნაცნობობა, მქონდა მეგობრობა, ვიცნობ ნამდვილად კალაძის დას, შემიძლია დავადასტურო, რომ ძალიან კარგი მანდილოსანია, კარგი მეოჯახია და რა, აწი თუ ვინმესთან გადავწყვეტ მეგობრობას, ურთიერთობას, უნდა დავრეკო და ნოდარ მეტრაკეს უნდა შევეკითხო? შეიძლება თუ არა ამ ადამიანთან ვიმეგობრო, ამ მქონდეს ნაცნობობა, ამ მქონდეს ურთიერთობა? ეგრე სად არის? თქვენ რო გინდათ? ახი, მე მინდა შეგახსენოთ, სადაც რადიოში მოვისმინე ამას წინათ, გულიგამის ამარჩევნებზე ხო არ აპირებდა, მაგრამ ასაკი არ ქონდა, აპირებს ასევე საპრეზიდენტო კანდიდატს. სხვადასხვა მარჩევნებთან ეთერში გააკეთა. ეხლა შეიძლება გახდეს პრეზიდენტიც. აი ეს არის მისი დიდითადი უპირატესობა ჩემთ. საინტერესოა, გისმენთ ახ? მადლობა კომპლიმენტისთვის, ძალიან ისეთი კომპლიმენტი. სხვადასხვა კალაძის სიძემაც, პატა აბულაძემაც და მისმა დამაც იცოდა ჩემი პოზიცია კახი კალაძეს, რომ სააკაშვილისგან რაღაც არასახელმწიფოებრივი ქურდული მეთოდით ჰქონდა საბრძოლო მედალი მიღებული ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხი. გადმოდით და საზოგადოებას მოუყევით ამის შესახებ, ან როგორ მიეცით ესეთი სამხედრო ჯილდო კაც, რომელიც ომში და ჯარში არ არის ნამყოფი, ან მეორე მხარემ როგორ მიიღო ეს ჯილდო კალაძემ და დღემდე ატარებს ამას დიდი ღირსებით. ამაზე ილაპარაკეთ. ეს ხო სახელმწიფოებრივი საკითხია. სახელმწიფოებრივ საკითხზე გააკეთეთ აქცენტები, თუ თქვენ პირადი ინტერესები არ გაწუხებთ. მე ეს არასდროს არ დამიმალია, მე ამას ყოველთვის ხმამაღლა ვამბობდი. მაგრამ თქვენ რო გიყურებთ, როგორც ყოველთვის აქცენტი კეთდება ტრაკისკენ. რაც შეეხება ამ სფეროს, მე ამ სფეროსთან შეხება არ მაქვს, რადგან კოაბიტაციაში ერთმანეთთან სწორედ თქვენ იმყოფებოდით. ბლოგის ბოლოს კი ილუსტრაციის ბოლო შტრიხს გავაკეთებ. რადგან სახელმწიფო ზუსტად ნინო ლომჯარიას და ამ ულუაშ აშლილი მეტრაკის ეზოს ჩიხში იმყოფებ. პოლიტიკოსი ხარ, პოლიტიკოსი ხარ, არგუმენტი არ გაქვს და ცდილობთ შემიშალოთ ხელი. ნუნერიულო გიორგი, ეს კანონი დაშუშავს არეხება. ნუნერიულო სამი დეპუტატი მაწ ეს ყვირის, რომ პატრიოტიზმი მისთვის მთავარი მომენტია და რომ თურმე კანონი აგენტების შესახებ დაგუყავს. რისი გეშინიათ გამჭირვალობის? მე ახლა შევახსენებ ყველას სულ რამოდენიმე წლის წინანდელ გიორგი ბურჯანაძე. ვიდეო კამერა უნდა ქონდეს ჩართული. ვიდეო კამერა ჩართულია საჭირო. იმიტომ რომ გამჭირვალეობის წინანდელ ხარ? რო გამჭირვალეობის ვისაუბრო? თქვენობით ვისაუბრო? თქვენობით გამჭირვალეობის წინანდელ ხარ? არა, მაგრამ შეხოთ. მაგრამ დასამალი არაფერი არ მაქვს, აკუ ვილაპარაკოთ კონტაქტში არაფერი არ საჭირო. გელაპარაკები გულში. არა, აგრესიული არა ვარ, ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ორგანიზაციაში. ნუ თქვენ იქნებით, თქვენ საზრდილზე სხვა იქნება, ათეულობით ადამიანის შეკუდა აქამდე და რეაგირება არ ქონდა და არა მაქვს ის განცდა, რომ თქვენს მიმართაც ძობა უნდა ქონდეს. ძობა და განცდა გაქვს, რატომ? იმიტომ მოვდივარ, რომ სახელმწიფოს დაკონდება რეალიზაციაში მე შეხება შემკულს. პირდაპირ აი გეუბნებით, როგორც აღიარებულ პოლიტიკურ დევნაში მყოფი არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე. ადამიანი, რომელსაც წლების მანძილზე უანგაროდ მაქვს ნაკეთები ქართული საქმე და ვემსახურებოდი ომის ვეტერანებს, ინვალიდებს თუ უბრალოდ თქვენგან გაუბედურებულ გაყრილ ჯარისკაცებს. მე არ მეშინია საჯარო გახდეს დაფინანსებები არასამთავრობო ორგანიზაციების, რადგან მე კაპიკი ამაში არ ამიღია. რატომ გეშინიათ თქვენ ბურჯანაძეებო, ხიდაშელებო, ანადოლიძეებო და კიდევ სხვა ელემენტებო საზოგადოებისთვის ცნობილი გახდეს თქვენი ფინანსური ინტერესის საგანი? დაფინანსებული პატრიოტიზმი ბატონებო პატრიოტიზმი არ არის. საზოგადოებამ უნდა იცოდეს შემკვეთი ამ მასხარების, ამ უნიჭო თეატრის მსახეობების, რომლებიც მიზანმიმართულად ანგრევენ ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ საზოგადოებრივ ცნობიერებას და უკლავენ ყველანაირ მომავალს ჩვენს შვილებს. რეალურად კი არანაირი კანონის მიღება არ მიმდინარეობს, ერთი პოლიტიკური ძალის მიერ ხდება საკანონმდებლო ბერკეტის შემუშავება, მეორე მანკიერი პოლიტიკური ძალის დასათრგუნად. ეს არის ურთიერთბრძოლები, რომელსაც საზოგადოების სიკეთისთვის კარგი არაფერი არ მოაქვს. როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტები, როდესაც საზოგადოება ურთიერთ დაპირისპირებულია, ეს საზოგადოებას არაშენებს, ეს ანგრევს სახელმწიფოს და სამბოლოოდ ძირს უთხრის ქვეყნის კეთილდღეობას. ყველა ძლიერ საზოგადოებაში და სახელმწიფოში მტრისა და აგენტის
მიმართ მხოლოდ ერთადერთი დანაშაული და ერთადერთი კანონი. ეს არის ტყვია შუბლში.